BMG. Կեմովանի բազարի գայիղսնա պրոյեկտի, ռომელიც საქართველოს სხვადასხვა კუთხეში წარმოებულ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს თავს უყრის და მოხმარებლებამდე მიაქვს გენეტიკურად ქართული პროდუქციით. დაინტერესებულებს თბილისის ივენთ ჰოლში უკვე მეორედ მასპინძლობს თუ რომელი ქართული ბრენდები იყვნენ ღონისძიებაზე წარმოდგენილი და როგორია პროექტის სამომავლო გეგმები, ვნახოთ კესო კაციდაძის სიუჟეტში. Ყვებასა და ჯანსაღ ცხოვრებას შორის მჭიდრო კავშირია და განსაკუთრებით მათვისაც ამის არგჯერად თემოვანი ბაზარი რიგით მეორე ყველაზე ქართულ ღონისძიებაზე გეპატიჟებათ. საფერავი ხიხვი მწვანე ოცხანური საფერე 80-მდე ფერმერი, საოჯახო მეურნეობა და მეწარმე საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან სწორედ გემოვან ბაზარზე მონაწილეობის მისაღებად ჩამოვიდა და საკუთარი პროდუქცია დედაქალაქის მოსახლეობას გააცნო. ადგილზე წარმოდგენილი იყო როგორც მცენარეული, ისე ცხოველური წარმომავლობის ქართული ნატურალური პროდუქცია. ბამბაზის მიზანი არის, რომ პლატფორმა გაუკეთოთ ფერმერებს, სადაც მათ წარმოებულ პროდუქციას ესენი გაყიდიან და წავახალისებთ ამ ყველაფერს. პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს გენეტიკურად ქართული წარმომავლობის აგროსასურსათო პროდუქციის განსაკუთრებულად წარმოჩენასა და მათ მაღალ ნიშნად ჩამოყალიბებას არც სიახლეებს უშინდება. გემოვანის ბაზარზე წარმოდგენილი იყო ფრანგული ალკოჰოლური სასმელი კალვადოსი, რომელიც ქართული ვაშლით მზადდება. ასე ვთქვათ, ბაძავთ ფრანგულ კალვადოს, რომელიც ძალიან ცნობილია და პოპულარულია ევროპაში და საფრანგეთის ირგვლივ. სასმელი არის ინოვაციური ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ საქართველოს ფარგლებში კონკურენტი არ ყავს, იმიტომ არ ყავს, რომ აქ უფრო არის ცნობილი ქართული ჭაჭა. ქართული ხალხური მუსიკის ფონზე გამართული ღონისძიება ქართული არომატებით მალევე გაიჟღინთა. დამთვალიერებლებსა და დაინტერესებულ საზოგადოებას ბრენდის წარმომადგენლები აქტიურ კონსულტაციას უწევდნენ და საკუთარი პროდუქციის უპირატესობებზე ესაუბრებოდნენ. ეს მეტად აქტუალური პროექტია ჩვენთვის. აქტუალურია ფერმერებისათვის, იმიტომ რომ საშუალება გვექნება ყოველ შაბათ-კვირას რეგულარულად წარმოვადგინოთ ჩვენი პროდუქტები. ჩვენ გვერდში უდგევართ ნებისმიერ კარგ წამოწებას, ქართულ საქმეს, ქართული პროდუქტის განვითარებას და ჩვენ მივეკუთვნებით ზუსტად იმ კოგორტას, იმ ადამიანების რიცხვს, რომელიც ცდილობს ხარისხიანი ქართული პროდუქტის წარმოებას. წარმოდგენილ პროდუქტებს შორის ბაზარზე მისულ საზოგადოებას სამეგრელოს მაღალმთიან რეგიონებში მოყვანილი ტყემისგან დამზადებული საწებლების ფართო არჩევანი კომპანია ფერეთამ შესთავაზა. ხოლო არომატული გურული ჩაის დაგემოვნება მათ ბრენდ შემოქმედის საშუალებით შეძლეს, რომელიც 10-მდე სახეობის ჩაის აწარმოებს. ჩვენი მიზნები არის ვანის რაიონში ვაწარმოოთ ისეთი ტყემალი, რომ გამორჩეული იყოს ბაზარზე. ამ პროექტში, რასაც ქვია გემოვანის ბაზარი, მონაწილეობთ უკვე მეორეჯერ. დაინტერესებული ვართ ჩვენი პროდუქციის პოპულარიზაციით. სამომავლოდ პროექტი გემოვანი ყოველკვირეული ბაზრის გახსნას გეგმავს როგორც თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ისე ქვეყნის საზღვრებს გარეთ. გემოვანმა შეძლო და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ღვინო, დამბალხაჭო, ტყემალი და ყველაფერი ის, რაც გენეტიკურად ქართულ გემოსთან ასოცირდება ერთი ეტიკეტის ქვეშ მოაქცია, რომელზეც აუცილებლად შეხვდებათ თვალსაჩინო წარწერა, დამზადებულია საქართველოში.